Михаил Саакашвили დღეს ოზურგეთში ჩავიდა, თუმცა ადგილობრივ მოსახლეობას პრეზიდენტი თვალით არ უნახავს. ოზურგეთში Саакашвили დღეს სტუდენტული ფასდაკლების ბარათებს არიგებდა და მომავალი წლიდან სოციალურად დაუცველი სტუდენტებისთვის განსაკუთრებული გარემოს შექმნაზე საუბრობდა. ადგილობრივი მცხოვრებლები პრეზიდენტთან გასაუბრებას ამაოდ ითხოვდნენ. Manam prezident Justicijos saministroši studentams esaubreboda garet adgilobrivi mtskhovreblebi Saakashvilitan shekhvedas ushedegod itkhovdne. Ar shemishen prezidenta da pirpisoben ageni datsvakavs age. Ratmidan piri datso sakartvelo rom miqvan arapir shen gachirobas veretqi dgomarebas vetqi amatqobobas vetqi verapis veretqi. Ra pirginda mai prezidentma. Zhandian michirs ra iseti dgomar ramdejel gantskhadeba davtsere ramdejel miumarten chven achqudis ayo. Quradgeba ar momaktses mosakhleobis khmaurze guris gubernatori Valeri Chidashvili gamochinda. Man situatsiis ganuqtas tsada da shekrebilebs dapirda rom khol qvela satitao chekhtoboda da mat problemebs moismenda. Qalmoti khvan miteba სტუდენტები კი, რომლებიც პრეზიდენტ შეხვდნენ და სტუდენტული ფასდაკლების ბარათიც მიიღეს, ოზურგეთში ბათუმიდან და ქუთაისიდან უნივერსიტეტების ავტობუსებით ჩამოვიდნენ. წითმართლობის მარშრუტებით ჩამოვიდნენ. მარშრუტებით ჩამოხვედეთ და იცოდით რა საკითხებს ხდებოდით პრეზიდენტს? ვინც ჩამოხვედით? უნივერსიტეტის ტრანსპორტით. თვითონ უნივერსიტეტის. სტუდენტებთან შეხვედრა დაახლოებით 20 წუთი გაგრძელდა. პრეზიდენტმა ისე დატოვა ოზურგეთი, რომ იუსტიციის შენობის გარეთ შეკრებილებს არ შეხვედრია.